გამარჯობა, მეგობრებო, ეს არის ჩიპი ჩიპოის მეორე ტრეიდერი და ვთამაშობ Dirt Showdowns. ჩემთან ერთად არის გიგი, სწორედ ის ითამაშებს. გადავედით All Star-ში და ვნახოთ როგორ იქნება ყველაფერი. გიგი მაირჩია მანქანა, სხვა ირჩი. კონიეჟოვი. კოლორადოში ვიმყოფებით. I'm going to go to the hospital. იტვენდი სამგუბერ მაშინ. არგენა დაატაკება ზიგი ჯერი არ. არეტაკები გადავარე თავზე და. ეს კომარჩელი. იტვენდი კომარჩელი. აა. ბიჭო. ნიდა გრაპო. ნო. აუ, მოხდა ისტორია. დიდი პოლიცია. დაბერე. გავიდა ერთი კრუკი და დავიწყეთ მეორე კრუკი. აგიკი გადადის მეორეს. ის პირველი პატარა არის. ასე დადის. ვიტი გადა ამ მიარდენ რა ვიკი მოწოდება რომ მიარდა და იშლება და გეწოდება და როგორ გასწოს რა მე ლენ გავიდა ორი წუთი ვიტი კაიჩი ხა დაიწყო ბოლო კრუკი და გადაწყდება ყველაფერი. თქვენ. ეი, ხა ბოლო კრუკზე. ახლა მე დაი. დრიფტ. აი, ხა. მე ბიჭო მოიდა. ასთად. აი. ოპალ. ხურეშე ცოტა დაგჭი იქა გაუძელი რამდაირად ახოსა და ფრთხილია და დურბი ეიც Yes, I can finish. Ვოიქით. დღეისთვის ეს იყო ჩვენ ვიდეო. გამოიწერეთ ჩვენი ახი, კარგად ბრძანდებოდით.